მაგარი ახლა მე ჩემ თავში ასაფრთხილავ სექსი არის ყველას პრობლემა და ეს საიდან მოდის ეს ჩემია. ჩვენ არ როგორც ბევრ ამაში ჩემ სახელმწიფოს ამაში და ზღვადანაშაულები რა. ჩვენი თავი არ არის დამოუკიდებელი და არ გვაქვს სექსი, იმიტომ რომ არ გვაქვს დამოუკიდებელი. ყველა მაგრამ ვერა რატო იცი? ოჯახებია მიჯაჭვული და აი შობლების აზრით ცხოვრობ, შობლებთან ცხოვრობ, სანამ შობლები ძლები ჩვენ კატანას მანამდე ვარ რა. სახელმწიფო პრობლემაში ის სიძე სადაც მაღალაზე მოიწევს და სახელმწიფო პრობლემაში სადაც ვიქნების დამოუკიდებელი მე ვერ ვარ, იმიტომ რომ ჩემ ქვეყანაში ჩემ თაობას არ შეუძლია დამოუკიდებელი იყოს. ამ დამოუკიდებლობაში გულწრფელს ამ განათლების ვერ გამოყენებას, მაგრამ როცა ამთავრებს სამი უნივერსიტეტი, ვერ ახერხებს შენ თავის რეალიზაციას. ანუ ვერ ხდება დამოუკიდებელი. აგენ ვიცი რომ მას თქვა რომ მაგაც და ისეთი გარკვეული წარმოდგენა აქვს სექსუალობაზე და მოდი ასე ვთქვათ რეალიზებულია თვალსაზრისით ეს მეგონი რომ უცირესობაა საქართველოში ხო? იმიტომ რომ ძირითადად ეს პრობლემა სექსუალური რეალიზაციის კაცმა არ იცის რატომ თუნდაც ერთად გიმჟელოთ და რაღაც იქნებ გარკვეული ჰიპოთეზამდე მივიდეთ ეს ოდითგანვე პრობლემა იყო და პრობლემაც არის იმიტომ რომ აი ეს აგრესია რომელიც ყოველდღიურ ნაბიჯზე გვხვდება ფაქტობრივად დაკავშირებულია ამ არასრულყოფილების კომპლექსთან აი ამ ვერ გამოთავისუფლებულ ენერგიასთან რომელიც აღაშკარაა ხალხურს ხო ჩვენ ტელევიზორს ჩავთავთ ქუჩაში გავივლით აი ეს ძალიან თვალშისაცემია ეს აი ეს ლეგიონები რომლებიც არიან ძალიან აგრესიულები და შესაბამისად მათ არ იციან ეს ბრება და აი ეს ფლუიდები რამემართულებით გამოუშვა და უშვებენ აი ამ ნიშაში რომელიც არის ასე ვთქვათ საკმაოდ აგრესიული ეს ყოველთვის ასე იყო სამწუხაროდ არ ვიცი ვინ ქმნის ამ ნორმებს მამაკაცები ქმნიან თუ ქალები და მე მაინც საბოლოო ჯამში მგონია რომ კაცები როგორც ჩანს კაცის კომპლექსი, აკომპლექსებული მამაკაცი აკომპლექსებს ქალს. ჩვენ გუზო არის მაგალითად რა, ანუ სექსი თუ გაგუზი. აი ანუ რასტურის აქვს რა. დღეს ჩვენი თავის უმრავლესობა ხდება და მერია სექსი. ან თავისუფლად თუ ცხოვრობს და პატრიოტიკა ვთქვათ როგორც ეხლა გოგომაღია ის ბოზია 100-ია უმრავლესობა ჩვენ გონია რომ მოიწაი ქართული შეფეთქება ოჯახის წევრებმაც თვითონ გააკეთებინონ ეს ოპერაცია და არაფერი ამაში პრობლემა არ არის ეგეთი ტიპის და ის როგორც მან ეს თქვა ესეც სიმპტომია ანუ პრინციპი მადლობა უნდა უთხრათ მას ინტერესებოდა ის სტატისტიკა ალბათ არის კი არის არა მე მესმის როგორც იყო ნახავ დაზუსტება ხო მე მესმის მე ზუსტად როგორც თქვა და მადლობა უთხრა რომ ასე თქვა და არა კორექტულად იმიტომ რომ ამან ხაზი გაუსვა რომ ეს არის სიმპტომი საზოგადოებაში ხო დანარჩენზე ნუ გადავიდეთ რამე სტალინიზმი იგივე როგორც ერთგვარი რელიგია ძალა სექსუალური გამოხატვის ხო ჩვენ სექსუალურობასთან მიმართებაში ჩვენ დღევანდელი რელიგია ფიქრობ კიდე არ განსხვავდება სტალინიზმისგან ხო ყოველგვარი რელიგია არ აცეკვებს ხო არ მოიხსნება ბევრი პრობლემა სექსუალურობასთან მიმართებაში ჩემი აზრით ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა საქართველოში ეს არის სოციალური პრობლემა ეს არის მართლაც ამ თუ არის გამოკვლევა თუ ამაზე ფიქრობდა ვინმე და კარგი იქნებოდა ალბათ რომ დღეს ამ მაგიდასთან სექსუალური სუჩდარიყო ქალების გამოკვლევა პირველ რიგში აქვს თუ არა რადონეზია იციან თუ არა მათ უბრალოდ რა არის ორგაზმი ქონიათ თუ არა იმიტომ რომ მე ვიცი რომ ძალიან დიდი პროცენტია ქალები საქართველოში რომლებიც უბრალოდ ისე კვდებიან რომ არ იციან ეს რა არის და რამდენად შეიძლება ამან იმოქმედოს საზოგადოებაზე სოციუმზე სწორედ აი ეს ხო არ იწევს ან ერთ-ერთი მიზეზი ესეც ხომ არ არის აი ჩაბოზული ჯერისა და ამ სურათისა რომელიც რამე აღწერა დასაწყისში და თუ საერთოდ თუ ფიქრობენ მეცნიერები დღევანდელი მეცნიერები რომ ეს საკითხი შეისწავლონ და ამაზე ისაუბრონ ან თქვათ ეს ეგზალტაცია და ისტერიკა რომელსაც ადგილი აქვს დღეს რელიგიაში ამის მიზეზიც ხომ არ არის ეს რომ ადამიანები ისე კვდებიან რომ არ იციან რა არის ორგაზმი ის რომ ახალგაზრდა წყვილები ძალიან მალე კვდებიან ერთმანეთს და ინგრევა ოჯახები
ისე რომ მათ უბრალოდ არ იციან რა არის სექსუალური სიამოვნება, ასე შეხვდებიან ერთმანეთს და რას აკეთებენ ამ თვალსაზრისით შენი კოლეგები პირველ რიგში. აი ეს მაინტერესებს. ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თავისთავად სექსუალურობა და ორგაზმი აუცილებელია, ვინაიდან აი აქ სრულყოფილება სწორედ აღგრძნობს, სრულყოფილების ერთ-ერთი სახეა, ანუ სხეულებრივ ენაზე სრულყოფილების გამოხატვის საშუალებაა და თუ ამას ხარ მოკლებული, რასაკვირველია სხვა სფეროებშიაც გენერალიზირებული იქნება ეს საკითხი, ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია და მე თვითონ პირადად მე თუ ენჯოქინდა მაშინ ძალიან ადრე ერთი 10 წლის წინ ვიკულია, როდესაც ახალგაზრდებს 18 წლის გოგონებსთან მქონდა კვლევები, რომ გათხოვების დროს ქალიშვილები რომ იყოთ, ქალიშვილების ინსტიტუტის მიმართ დამოკიდებულება და გაოგნებული ვიყავი, იმიტომ რომ შერჩეული მქონდა ვერა ვაკე უნივერსიტეტი და ნუ სადაც უფრო ადვილი იქნებოდა ჩემთვის მოგეცანება და შედეგები ის იყო, რომ სრულიად პატრიარქალური, რომ არავითარ შემთხვევაში, რომ ქალიშვილი უნდა ჩაბაგდე გათხოვების დროს და ამის მერე მე დიდი ფრუსტრაცია მივიღე და რაღაც ძალიან ისეთი ძლიერი ტოლმები აღარ გამიჩნდა ამ თემის მიმართ შესწავლას. ბატონ გოგისმინდა, ასე ვთქვათ, არაპროფესიონალური პასუხი გავცე შეკითხვაზე ორგაზმთან დაკავშირებით. მე არ ვარ პროფესიონალი, ვარ მხოლოდ 19 წელი, მაგრამ რასაც ვფიქრობ. უმეტესად ქალები, ჩემი აზრით, იმიტომ ვერ აღწევენ ორგაზმის, რომ საკუთარ სხეულს არ იცნობენ. თუნდაც იმიტომ, რომ პლუს ამას პარტნიორებისადმი ნდობა არ აქვს და არ არიან ისეთი გახსნები, რომ თავის სურვილებს ღიად ვერ გამოთქვავენ. მე სხვათა შორის ხშირად ინტერნეტში ვიქექები ხოლმე და მაინტერესებს ამ კითხვებზე პასუხი. იყო ესეთი მოსაზრებაც და ფაქტიც, რომ ქალების უმეტესობას აქვს კლიტორალური ორგაზმი და არა ვაგინალური. ამის როგორ გითხრათ, ანუ კაცები ამას ვერ აკეთებენ, ან თვითონ ქალები არ ეხმარებიან ამის გაკეთებაში. ან თუნდაც თვითონ მოახერხონ ეს რაღაცა დოზით იგივე მასტურბაციას რაც შეეხება. ანუ ქალები არიან რაღაცნაირად დაკომპლექსებულები, ვთვლი ასე.